საქართველოში გარემოსდაცვითი მართვსაჯულების კუთხით არაერთი გამოწვევა არსებობს. მაგალითად, საზოგადოების დიდმა ნაწილმა არ იცის, რომ გარემოსდაცვით პრობლემებთან დაკავშირებით შეუძლია ადმინისტრაციულ ორგანოს ან სასამართლოს მიმართოს. მათ ასევე ისიც არ იციან, რომ აქვთ უფლება მიიღონ ინფორმაცია გარემოსდაცვის შესახებ. ეს იმ პრობლემების მხოლოდ ნაწილია, რომელიც ქვეყანაში ამ კუთხით არსებობს. გამოყოფენ სამ ძირითად უფლებას, ეს არის გარემოსდაცვით ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის უფლება, გადაწყვეტილებების მიღების პროცესში, გარემოსდაცვითი გადაწყვეტილებების მიღების პროცესში მონაწილეობის უფლება და შემდეგ უკვე, თუ თქვათ, ეს უფლებები დაირღვა, სასამართლო მართვსაჯულებაზე ხელმისაწვდომობის უფლება. აი, ეს სამი საყრდენი ქმნის საფუძველს იმისას, რასაც ჩვენ ვეძახით გარემოსდაცვით უფლებებს და გარემოსდაცვით მართვსაჯულებაზე ხელმისაწვდომობას. შემდეგ უკვე თითოეულ შემთხვევაში რა არის გარემოსდაცვითი ინფორმაცია და რას ნიშნავს მასზე ხელმისაწვდომობა. აქ არის მთელი რიგი კანონმდებლობით გაწერილი პროცედურები, მაგრამ ადამიანებმა ამის შესახებ უნდა იცოდნენ ის, რომ თქვათ, ინფორმაციას რომ გამოითხოვენ, უნდა მიიღონ გარემოსდაცვით ინფორმაციას დაუყოვნებლივ ან არაუგვიანეს 10 დღის ვადისა. თავისთავად ის, რომ ცნობიერება საკმაოდ დაბალია ამ საკითხზე, არის ერთ-ერთი პირველი გამოწვევა. დიდმა ნაწილმა მოსახლეობის არ იცის, თუ როგორ გადაჭრას გარემოსდაცვითი წუხილები და პრობლემები, რაც მათ აქვთ, არ იციან როგორ მიმართონ სასამართლოს და ასევე არსებობს გარკვეული სხვა გამოწვევები, როგორც არის ზოგადად ექსპერტიზის დაბალი დონე სხვადასხვა პროფესიულ წრეებში გარემოსდაცვით საკითხებთან დაკავშირებით, განსაკუთრებით იურიდიულ წრეებში, ვინაიდან ეს მოითხოვს არა მარტო გარემოსდაცვითი მართსაჯულების ცოდნას, ასევე გარკვეულ წარმოდგენას გარემოსდაცვით თემებთან დაკავშირებითაც.